საკრებულოს სხდომაზე დეპუტატებს კითხვები ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენელთან ატენში მიმდინარე სამუშაოების ირგვლივ ჰქონდათ. Კერძოდ მესაკუთრემ, რომელმაც არსებული ინფორმაციით მთას ძირი გამოაცალა, კომერციული ობიექტის აშენებას აპირებდა. ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენლის იოსებ კილაძის თქმით, მესაკუთრემ სამი თვის ვადაში უნდა წარადგინოს დასკვნა, რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე მშენებლობა შესაძლებელია. Ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენელმა მოგვიანებით თრიალეთთან განაცხადა, რომ კერძო მესაკუთრე უკანონო მშენებლობისთვის 1000 ლარით დაჯარიმდა. დაწყებული ადმინისტრაციული საქმის წარმოება ატენის თემაზე. Შეჩერებულია მშენებლობა და დაჯარიმებული დანარჩენი ჩეთთან 1000 ლარით. უნებართო შეხება. Კერძო საკუთრებაა, კი. Ცნობისთვის წლების განმავლობაში მოსახლეობა აღნიშნული ქედის გამაგრებას ითხოვდა, რადგან მიმდებარე ტერიტორიაზე ქვათა ცვენის ხშირი შემთხვევები იყო. Გამაგრების ნაცვლად კი ეს ადგილი გასხვისდა.